ერთ უძველესის სამეფოს ხელმწიფეს და დედოფალს ქალიშვილი შეეძინათ. Შვილის გაჩენით გამოწვეული სიხარული ხანმოკლე აღმოჩნდა მეფისთვის. ბავშვი დაბადებისთანავე დაობლდა. Უხლის დაკარგვით დამწუხრებული მეფე გასკეცებული სიყვარულით ზრუნავდა პატარაზე, რომელსაც დია დაარქვა. Ერთხელ, როდესაც ახალშობილს მარტო ეძინა, მისსაც ნეპალში ორი ჯადოქარი გაჩნდა. შეხედე, გამიღიმა. Me, ამ პატარას სილამაზითა და გამჭრიახი გონებით დავაჯილდოებ. Titkos gaikonao. Meki visurveb. Zhinyani da ch'irveuli khasieti daebedos. Ras ambob. Ase khom bavshi bnieri verasodes ver ikneba. Tu ki vilme sheiqvarebs khasiatits gamousordeba da bedinierebats etsveba. Raga etqob. Me mis survs vegar shetsvli. Magra minda rom iseti qmatsvlis shekhvdes, romelsats sheiqvare da is qvels umav mogexni. Გავიდა დრო. დეა შვენიერი ქალწული დადგა. ჭკვიანი, მაგრამ საშინლად თავნება დაჭირვეული. მისი უზნეო ქცევებით შეწუხებული იყო მთელი სამეფო კარი. რატომ არ მიიღო? ჩემი წელი გუში საღამოს ერთი და იგივე ზღაპარი 50 ჯერ მომაყოლა დაღლილობისგან ყბა გამიკაოდა თუ რომელიმე სიტყვა გამომრჩებოდა თავიდან მაწყებინებდა თხრობას ეს რა დღეში ვარ ეს რა დღეში ახლა მე მკითხეთ იმ დღეს აპანაკება სიცხეში მაიძულა ბეწვის ქურქი ჩამეცვალა მასთან ერთად მესერინა ბაღში ხო ხო მაგაცინე დავდიოდი ასე სულელოდ ბაღში ცალკე სიცხისგან და ცალკე სირცხვილისგან ვიწვა ძალიან გიუტი და თავნება ამებსაც მეფიანები ურევს აქაო და დედითობულიაო და მეფისასული მომძანდება მეფისასული ეს რა ნადიმი გაგიმართავთ მე რა უბრძანე ეხლა სამეფო კარზე ფიზიკური ვარჯიშის დროა გინდათ ამას დაემსგავსოთ აბა ყველა ის სასახლის ბაღისკენ სირბილით ჯარ 1 2 3 ნიტო მალე გაგუდებოდეს 1 2 3 შენ დაისვენებ და მიც 2 3 2 3 და მართლაც დადგა დიას გათხოვების დღეც მის სილამაზეზე შორეულ სამეფოებში სალაპარაკდნენ მრავალი დიდგვაროვანი ჭაბუკი მოაწყდა მეფის სასახლეს მაგრამ ჭირვეული ქალიშვილი
ყველას უარით ისტომრებდა. მისი უდიდებულესობა შორეული აღმოსავლეთის პრინცი აბდულ ფაროღ ჯალანი. Ნამდვილად არ დაიწუნება. ჰი, ჰი, ასეთი სანდომიანი მოხუცი ჩემ სიცოცხლეში არ მინახავს. დიო, შენ ალბათ ხუმრობ. შესანიშნავი მზე ჭაბუკია. არ მეთანხმები? გეთანხმები? ახალგაზრდობაში ალბათ მართლაც მზე ჭაბუკი იყო. მაგრამ ახლა მოხუცი. ალბათ გსურთ ჩვენი სამეფო დაათვალიეროთ. აქეთ მობრძანდით, კიბეებს ჩავყევით და სულ პირდაპირ იარეთ. ზოგს კუზია მოუყვანე. ზოგი ბრუციანი, ბლუ, ანკოჭლია. და ვინ იცის, ხარას იგონებდა ხარას. შენი ცი, მაგ შენი ოინებით, რომელიმე შეურაცხყოფილმა მეფემ, შეიძლება ომიც კი გამომიცხადოს. მორჩა. ეხლა ვინ შემოვა? თუ იმასაც უარით გაისტუმრებ, ჩვენს მეღორე შეკრთავ ცოლად და მთელი ცხოვრება. ხორებს გამწყემსინებ. კი, მაგრამ მართლა კუზიანი ამბრუციანი რომ იყოს? თუნდ მიღწნილი ბერი კაცი იყოს. მე ჩემს სიტყვას უკან არ წავიღებ. რას მიყურე? შემდეგს მოუხმე. თქვენო უდიდებულესობა, ბევრი მსმენია თქვენი ქალიშვილის მშვენიერების შესახებ, მაგრამ გამოგიტყდებით, ნანახმა მოლოდინს გადააჭარბა. თქვენო ბრწყინვალება, გთხოვთ, ჩემი მეუღლე გახდეთ. მე ვფიქრობ თანაღმოვარ. რა? ოღონდ ერთი პირობით. თქვენი გულისთვის მზად ვარ სიცოცხლეს გავიღო. მინდა რომ მომღერალი ხე მომიტანოთ. მომღერალი ხე? დიახ, დიახ, მომღერალი ხე. სად უნდა იშონოს მომღერალი ხე? საიდან მოგიტანოს? წეხენ თქვენ ბრძანეთ თუ მომესმა? მზად ვარ სიცოცხლე გავიღო. თუნ ქვეყნის დასალიერს მომიხდეს წასვლა, ვიპოვნი და მოგართმი თქვენო ბრწყინვალება. ოღონდ ორი კვირა უნდა დამელოდოთ. ორი კვირა? გაიგონე мама, ორი კვირა. დაითხოვეთ ყველა მთხოვნელი. პრინც გიუთას ორი კვირა უნდა დაველოდო. გულადო რაინდო, მე თანახმა ვარ. დაგელოდებით. ცხრამთა და ცხრა ზღვა გადაიარა. არც გარს, არც წვიმას, არც მწხუნვარემზე შეუშინდა პრინცი. ბევრი არათუ ცოტა მომღერალ ხეს მიადგა.
ასეთი იყოს თქვენი მომბრძანება ჩვენ სამფლობელოში ჩვენამდე მოსახწევად შორიგზა გამოგივლია მამაც ორაინდო საინტერესოა რაზე გარჯილხართ კეთილო ჯადოქრებო ჩემი ბედნიერება ამ ხეზია დამოკიდებული პრინცესა თეა იმ შემთხვევაში მიბოძებს ხელს თუ მომხერალ ხეს ხელს კი გიბოძებს მაგრამ გული თუ მისი გული სიყვარულით არ იქნება ანთებული თქვენს მიმართ ხე არამღერდება არამღერდება ცდას რა უდგასინ სადოს სადოს ოღონდ ერთი პირობით ხე თუ არამღერდება უკან უნდა დააბრუნო და შენ აქ ამ ჯადოსნურ ტკეში უნდა დარჩე სამუდამოდ პრინცესას გარეშე ჩემ სიცოცხლეს აზრი არ აქვს ასე რომ თქვენს პირობაზე თანახმავა დათქმულ დღეს პრინცი გინთა სასახლის კარს მიადგა რომ შვენიერია საოცრება მეფისასული მომძანდება მეფისასული აი ხე მოგიტანეთ თქვენ ორწინვალებო ამღერეთ Сейчас ყოველად გარჯილხართ. ამ ხისთვის ქვეყნის დასალიერ წასვლა სულაც არ იყო საჭირო. Арада ღერუდა იმედ გაცხრებული პრინცი მომღერალ ხესთან ერთად ტყეში დაბრუნდა ბალახებისა და გამხმარი ხისტოტებისგან პატარა სადგომი აიშენა და ტყიურ ცხოვრებას შეუდგა არც კი გრძხვენია შენი სურვილების გადამკიდე რას თემს გავსა ის საცოდავი რას უწუნობ? შვენივრად გამოიყურება. თუ არ ჩავთვით რომ ტანსაცმელი შემოეხა და გლახაკივი დაძონძილი დადის. თვალები. თვალები რომ აქცევდით სავსე. სხვათა შორის საიდუმლოდ მინდა გითხრა ნებისმიერი მამაკაცი რომელიც ხვალ ზის ამოსვლამდე პირველი მიუახლოვდება სასახლის კარს მეფეს უნდა მიჰგვარონ რატომ ხელმწიფის ბრძანებით იმ მამაკაცზე პრინცესას გაათხოვებენ მერე რა მერე რაღაც უცდი მიმოქმედე მიხვდი კეთილმა ჯადოქარმა ძალღუნი არ დაიშურა და პრინცი გიუნთა პირველი მამაკაცი იყო რომელიც მზის ამოსვლამდე სასახლის კართან აღმოჩნდა სასიამოვნოა თქვენი მობრძანება იმედია უარს არ მეტყვით ჩემი ქალიშვილის ხელი რომ შემოგთავაზოთ თქვენო უდიდებულესობა მე მისი ღირსი არა ვარ
სამაგიეროდ. ის არის თქვენი ღირსი. Мама, გევედრები, ნუ დაუშვებ ამას. Кпирდებით, გამოსწორდები. გადაწყვეტილია. თხოვდები. წაიყვანე. Და თუ ერთ წელიწადში ამ ჭირვეულს მოარჯულებ, თელ სამეფოს გადმოგცემ და მეფედაც გაკურთხებ. ოღონდი ცოდე, თვალის ჩინივით გაუფრთხილდი, თითიც არ უნდა ეტკინოს, გასაგებია? დამილოცნი ხართ. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩემ სამფლობელოში. ალბათ დაიღალე. სახლში მოგწანეთ, დავისვენოთ. ასეთ საუბარს როგორ ბედავ ჩემთან? გლახაკო. ან ამ გომურში როგორ მეპატიჟები? და გავიწყო და ვინ ვარ? მეგონა დაიღალე. როგორ სკენებოს? მე კი ნამდვილად არ ვაპირებ ნადირის ვახშამი გავხდე. ვაიმე. ვაიმე, მიშველე. ვაიმე, მიშველე. ვაიმე, მიშველე. საბრალო პრინცესას მთელი ღამე შიშისგან თვალი არ მოუხუჭავს. გლახაკო! არის აქ ვინმე? გათხოვება თუ მარტო ცხოვრებას ნიშნავდა, არ მეგონი. წყალი მომართვით. ხელპირი უნდა დავიბანო. მაგ საქმისთვის დინარეზე მოგიწევს ჩასვლა. მე კი მანამ საუზმეს მოვამზადებ. საუზმად ეგ მყრალი თევზი გვექნება? ხო, ეხლა დავიჭირე. უარესი მეკუთვნის. რა მინდოდა? როგორ გავსიმხეს? პრინცმა გიუნთამ რომ მომიტანა. რა მინდოდა? რა მაწუწუნებდა? მეტის ღირსი, მეტის. საუზმე მზად არის თქვენ ორწინვალებავ, მომძანდით! მიირთით.
ამას არ შევჭა. ნება თქვენია. რა გემრიელია. წუთი წუთს მისდევდა წამიწამს. პრინცესა ნენელა შეეგუა თავის ბედს. აღარც საჭმელზე ამბობდა უარს და აღარც საშინაო საქმეებზე. სახლსაც ალაგებდა და წყალსაც ეზიდებოდა მდინარიდან. ის კი არადა სიამონებითაც ესაუბრებოდა ხოლმე პრინცს. ერთ საღამოს გიუნთამ საოცრად საინტერესო ამბავი მოუყვა პრინცესას. ჰა, გამომართვი. დღეს შენი რიგია. ამბავი შენ უნდა მოყვე. სიამოვნებით. ერთ გოგოს, რომელიც ბოროტმა დედინაცვალმა გედა დაქცია, ლამაზი ჭაბუკი შეუყვარდა. ჩუმად მიფრინდებოდა ხოლმე მისი სასახლის ეზოში და შორიდან უთვალთვალებდა თავის სატრფოს. ბიჭი კი შენიშნავდა თუ არა გედს, ქვებს უშენდა და აგდებდა სამეფო ბაღიდან. ერთხელ ჭაბუკი შვილდისრის როლით ერთობოდა. გედი ბუჩქებში ჩაიმალა და ჭაბუკის სქელით ტკბებოდა. უცებ სად იყო და სად არა, საიდანღაც დიდი ნაგაზი გაჩნდა და პირდაპირ ბუჩქებისკენ აიღო გეზი. გედი დაფრთხა, აფრინდა და საშინელი ტკივილი იგრძნო მკერდში. მიწაზე დანარცხებულმა ჭაბუკის ხმა გაიგონა. შეხედეთ, შიგ გულში გავარტყი ისარიო. გედი სიკვდილის წინ ქალწულად გადაიქცა. ისეთი ლამაზი იყო, ისეთი ლამაზი, რომ ჭაბუკს იმ წამსვე უგოლოდ შეუყვარდა. სიცოცხლის ბოლომდე გლოობდა ჭაბუკი და დაკარგულ სიყვარულს, მაგრამ ამაოდ. ღმერთო ჩემო, ეს რა ჩაგიდენი? მე ეს ამბავი მეც პირველად მოვისმინე. აბა, ვინ მოიგონა? რაც ადამიანები ზოგჯერ ისეთ ამბებს ყვებიან. გადაირები, ჩემი შეთხზული ამბები ყოველთვის კეთილად მთავრდება. ხოდა მორჩი ამ ხალხის ტანჯვას და დაამთავრე ეს ღაპარი. რა ხანა სექსურს? კი ბატონო. ოღონდ ერთ გამოცდას მოვუწყობ. სად უნდა იყოს? ნეტავსად. რამდენჯერაც ამ ხეს უნახ, იმდენჯერ საოცარი გრძნობა მეუფლება. თითქოს სად უნდა იყოს? ნეტავსად. გარი. ვაი, სად წამოყევი? სად? რა ჩემი ბაი? სად წამოყევი? სად? წინ უნდა იყო.
ქვენო დიდებულესობა, ქვენო ბწყინვალება, ჩემო ძირფასებო, ქვენო როგორ მომენატრებ, აქ საიდან გაჩნდით? ქვენო დიდებულესობა, რა ქარმა გადმოგაგდოთ? ქვენო ბწყინვალება, მამა თქვენ ძალიან მოენატრე და საჩქაროდ გამოგზავნა, რათა სასახლეში წაგიყვანოთ. თუ წინააღმდეგი არ იქნებით, ახლავე გავუდგეთ გზას. მამა, მეც ძალიან მომენატრე, მაგრამ ვერ წამოვალ. ერთი საქმე უნდა დავასრულო. რა საქმე? თქვენო ბწყინვალება, ჩვენ დავასრულებთ. ჩემი მეგობარი, აი ეს, ვისაც ამ ტყეში გამომაყოლა მეფე ბატონმა, წუხ სახლში არ დაბრუნებულა, ეტყობა განსაცდელშია. რომელი მეგობარი? ის დაკონკილი გლახაკი. გთხოვთ, ასე ნუ მოიხსენიებთ. ის შესანიშნავი, კეთილშობილი ყმაწვილია. მე მის დაკარგვას ასე იოლად ვერ გადავიტა. მომღერალი ხე? გიუნთა, თქვენო ბწყინვალება, გთხოვთ, ჩემი მეუღლე გახდეთ. მე თანახმა ვარ. პრინცმა და პრინცესამ ხელი ჩაჰკიდეს ერთმანეთს და სახლისაკენ გაეშურნენ. მომღერალ ხესთან დარჩენილი კეთილი ჯადოქრები კი დიდხანს უქნევდნენ ხელს ბედნიერ მიმავალ წყვილს.